საფინანსო, სარევიზიო და ეკონომიკურ საკითხთა გაერთიანებულ სხდომაზე დღეს ქუთაისის 9-თვის ბიუჯეტის შედეგები განიხილეს. არადამაკმაყოფილებლად და შეუსრულებელ ბიუჯეტად შეაფასა 9-თვის შედეგები საფინანსო სარევიზიო კომისიის თავმჯდომარემ გოგიტა გოგილაშვილმა. მისი განცხადებით ბიუჯეტის სეკვესტრის საშიშროების წინაშე დგას. სერიოზული პრობლემაა ხარჯვით ნაწილში. გოგილაშვილმა განსაკუთრებული ყურადღება ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გაამახვილა. Ჩვენ ასევე ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს ხარჯვით ნაწილში, რომელიც შეეხება ძირთადად ინფრასტრუქტურის სფეროს. აქ 16 მილიონი, რომელიც ცენტრალური ხელისუფლებიდან იყო ტრანსფერი, დაახლოებით 4 მილიონამდე არის მხოლოდ გახარჯული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თუ კი ადგილობრივი ხელისუფლება და ადგილობრივი თვითმართველობა ვერ მოახერხებს ამ თანხის ბოლომდე ათვისებას, ეს თანხა ავტომატურად დაუბრუნდება უკან ცენტრალურ ხელისუფლებას, ან დარჩება ადგილობრივ ბიუჯეტში და ჩაითვლება მომავალი წლის იგივე ტრანსფერ. Ata ies aris sustat is tsudi matchvenebeli, romelzets dges iqo saul. Საფინანსო სარევიზიო კომიტეტის თავმჯდომარეს არ ეთანხმება ვიცე-მერი ინფრასტრუქტურულ საკითხებში თენგიზ თოფურიძე. მისი განცხადებით ფინანსთა და რეგიონალური განვითარების სამინისტრომ ინფრასტრუქტურულ პროექტებისათვის 16 მილიონამდე ლარი გამოყო. აქედან ზოგი შესრულებულია, ზოგი მიმდინარეობს ან არსებობს ტენდერში გამარჯვებული კომპანიები. Infrastructure projects at this Saministrom, infrastructure is the regional garnitaries, the Pinasa Saministrom, Gamma Gugu, regional garnitaries, Pontitan, Kutmet Millions, Rasos, the Chudmeti at a Silari. Akedan Asse, Procent, Zogi Shasulebulio, Nazeli, Zogi Shasulebis process Shia, Zogi Gamma Jubuli Pirma, Arsevos, Gamulinilia, Magramara, Matanga Ponabuli, Hashekule. Am Tankis Asse, Procenti, Anshas Rulebuli, Anshas Rulebis process Shia, and Gamma Jubuli tender. გამარჯვებული ფირმა არსებობს. Პრობლემა იმაში, რომ დღეს ათვისება არ არის, ეს არ არის სწორი ინფორმაცია, ათვისება არის, მაგრამ უბრალოდ სამ სხვადასხვა ფაზაში. Ერთი უკვე შესრულებული და გადახდილი, მეორე მუშაობის პროცესში არსებული ტენდერები და მესამე გამარჯვებული გამოვლენილი ფირმები, მაგრამ მომთანას არ არის გაფორმებული ხელშეკრულება და ფორმდება უახლოეს დღეებში. Ქალაქის მთავარ ფინანსურ დოკუმენტთან დაკავშირებით ამ ეტაპზე მძიმე მდგომარეობაა, მაგრამ წლის ბოლოსთვის ქუთაისის ბიუჯეტი იქნება ისეთი, როგორიც დაიგეგმა, აცხადებს ვიცე-მერი ფინანსურ საკითხებში გიორგი შარაბიძე. Პრობლემატური საკითხი, როგორც ერთი თვის უკან იყო, თუ ორი თვის უკან იყო, ჯერჯერობით ძლდება, მაგრამ ჩვენი მოსვლა, ვალდებულება იმითო ავიღე აქ სამსახურისათვის, რომ ეს ბიუჯეტი შევასრულოთ, გავაკეთოთ ის, რომ არ დარჩეს შესრულების გარეშე, ვინაც ბიუჯეტში არსებული გათვალისწინებული სამუშაოები არის, მაგრამ ეს ყველაფერი, როგორც მოგახსენეთ, არის პროგნოზი და იმის თვითონ რომ წლის ბოლოსთვის ქუთაისის ბიუჯეტი იქნება ისეთი, როგორც თავიდანვე დაიგეგმა. Დღეს მდგომარეობით არის მძიმე მდგომარეობა, ცუდი მდგომარეობა, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ წლის ბოლომდე ასე იქნება. Იმ შემთხვევაში, თუ ადგილობრივი ხელისუფლება ტრანსფერს წლის ბოლომდე ვერ აითვისებს, დარჩენილი თანხები 2014 წლის ბიუჯეტში აისახება. Прокуратурის წინათობით ადამიანმა საპროტესტო აქცია გამართა. Акციის მონაწილეები ერთი წლის წინ აღზრული საქმის დახურვას აპროტესტებენ. მათი თქმით, მოწმები დაუკითხავი დარჩა და გაუგებარია საქმის დახურვის მიზეზი. Акციის მონაწილეები ქალაქის ცენტრალური ბაზრის ხელმძღვანელობას თაღლითობაში ადანაშაულებენ. ქალაქის პროკურორის თქმით, საქმე დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო დაიხურა. Ფაქტთან დაკავშირებით ბაზრის ადმინისტრაციამ კომენტარი არ გააკეთა. 1995 წელს მოვიდა ბატონი გვიშიანი ჩემთან და მითხრა, რომ პრივატიზაცია ხდება ბაზრისო და ხომ არ შემოხვალ წილშიო. მითხრი, მე ბევრი საშუალება არ მაქვს, მეთქი და 1% კი მეთქი. იქნებ ვინმე კიდე იცოდეო. არიანო ჯანელიძეები, რომელიც დიდ ხანს თავაზობენო. Ну მე დავთანხმდი, მიუტანე ფულ თვითონ ბატონ ზურაბს. Და ვიყავი 1%, მაგრამ შემდეგ რომ და ყოველ თითქმის რომ დაიწყო ეს დამთავრდა ბაზრის პრივატიზაცია, ველოდებით დივიდენდს გავიდა თვეები, მივალ მისკარებთან კი ქალბატონ ლალე არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება. ასე გავიდა 18 წელი, შვილო, ერთი კაპიკი არ მიგვიღიათ. გამოძიება მიდიოდა, ყველაფერი შეკრები ამოღებულია სულ ყველაფერი არქივებიდან, იმიდან და ეხლა დაუმთავრებელია გამოძიება. ესე იგი, ერთი 5-6 კაცი დაუკითხავი, აგერ არიან სულ ყველა მოსულები. Ითხოვდნენ და იმას რომ დავკითხეთო.
ათში განცხადება შეუტანენ პროკურორს და იმას გამომძიებელს და 11-ში თურმე საქმე დაუხურიათ, არა დამთავრებული საქმე. ამა წლის იანვრის თვეში მოგმართა ყოფილი მწვანე ბაზრის შეპესე ფარის ყოფილმა აქციონერებმა, რომლებმაც გარკვეულ პრეტენზიებს თქვეს, გამოხატეს ამჟამინდელი ხელმძღვანელის ერთ-ერთი მსხვილი აქციონერის გუშიანის მიმართ. ჩავატარეთ გამოძიება, დაკითხული იქნა რამოდენიმე ათეული პიროვნება სისხლის სამართლის საქმეზე, ამოღებული იქნა სხვადასხვა სახის დოკუმენტაცია და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ დანაშაულის ნიშნების არ არსებობის გამო აღნიშნულ საქმეზე უნდა შეწყდეს გამოძიება. ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციას უმასპინძლეს გაცნობითი სახის შეხვედრაზე. ვისკონსინის შტატის სენატორმა ლინა ტეილორმა ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაღრმავებაზე ისაუბრა. მან ინტერესი გამოხატა ქალაქში არსებული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების მიმართ და თვითმმართველობის წარმომადგენლებს ქუთაისისა და მედისონის დაძმობილების იდეა შესთავაზა და აღნიშნა, რომ დამეგობრების შემთხვევაში ერთობლივად საინტერესო პროექტების განხორციელება იქნება შესაძლებელი. მასპინძლება ამერიკელ სენატორ სიმბო რისაჩუკარი გადასცეს. მისაღები და კარგი წინადადებები შემოგთავაზა. მეგობრობა, თავიანთ ქალაქთან დაძმობილება ქუთაისის და უფრო საუნივერსიტეტო თემა აინტერესებდა. აქედან გამომდინარე ალბათ ჩვენი სტუდენტების გასვლითი პროგრამები, რომ გაუშვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში, იქიდან ჩამოვიდნენ კიდე ასევე სტუდენტები სკოლის შემდეგი ბავშვებიც, ასე ვთქვათ, სკოლა დამთავრებულებიც და საკმაოდ ბევრ თემა შევეხეთ, რომელიც ნამდვილად მისაღებია ჩვენთვის მათი გამოცდილებიდან გამომდინარე. მოხარული ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფები. მე ვიცი ადგილობრივ ხელისუფლებას ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქად ქცევის იდეა აქვს. ამდენად საინტერესო იქნება მედისონთან მეგობრული და საქმიანი ურთიერთობა, რადგან მედისონში განათლების მიღება უმაღლესი რანგის უნივერსიტეტშია შესაძლებელი. თუ ამ ორ ქალაქს შორის დაძმობილება მოხდება, თანამშრომლობას სხვადასხვა თემებზე შევძლებთ. საფინანსო, სარევიზიო და ეკონომიკურ საკითხთა გაერთიანებულ სხდომაზე დღეს ქუთაისის 9 თვის ბიუჯეტის შედეგები განიხილეს. არადამაკმაყოფილებლად და შეუსრულებელ ბიუჯეტად შეაფასა 9 თვის შედეგები საფინანსო სარევიზიო კომისიის თავმჯდომარემ გოგიტა გოგილაშვილმა. მისი განცხადებით, ბიუჯეტი სეკვესტრის საშიშროების წინაშე დგას. სერიოზული პრობლემაა ხარჯვით ნაწილში. გოგილაშვილმა განსაკუთრებული ყურადღება ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გაამახვილა. ჩვენ ასევე ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს ხარჯვით ნაწილში, რომელიც შეეხება ძირითადად ინფრასტრუქტურის სფეროს. აქ 16 მილიონი, რომელიც ცენტრალური ხელისუფლებიდან იყო ტრანსფერი, დაახლოებით 4 მილიონამდე არის მხოლოდ გახარჯული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თუ კი ადგილობრივი ხელისუფლება და ადგილობრივი თვითმმართველობა ვერ მოახერხებს ამ თანხის ბოლომდე ათვისებას, ეს თანხა ავტომატურად დაუბრუნდება უკან ცენტრალურ ხელისუფლებას, ან დარჩება ადგილობრივ ბიუჯეტში და ჩაითვლება მომავალი წლის იგივე ტრანსფერ. რათა ეს არის უბრალოდ ის ცუდი მაჩვენებელი, რომელზეც დღეს იყო საუბარი. საფინანსო სარევიზიო კომიტეტის თავმჯდომარეს არ ეთანხმება ვიცე-მერი ინფრასტრუქტურულ საკითხებში თენგიზ თოფურიძე. მისი განცხადებით, ფინანსთა და რეგიონალური განვითარების სამინისტრომ ინფრასტრუქტურულ პროექტებისათვის 16 მილიონამდე ლარი გამოყო. აქედან ზოგი შესრულებულია, ზოგი მიმდინარეობს, ან არსებობს ტენდერში გამარჯვებული კომპანიები. ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის სამინისტრომ, როგორც ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების, ისევე ფინანსთა სამინისტრომ გამოგვიყო რეგიონული განვითარების ფონდიდან 15.937.000 ლარი. აქედან 10%-ზე ზოგი შესრულებულია უკვე ნაწილი, ზოგი შესრულების პროცესშია და ზოგიერთი გამარჯვებული ფირმა უკვე არსებობს, გამოვლენილია, მაგრამ არ არის მათთან გაფორმებული ხელშეკრულება. ანუ ამ თანხის 10%-ი ან შესრულებულია, ან შესრულების პროცესშია, ან გამარჯვებული ტენდერში გამარჯვებული ფირმა არსებობს. პრობლემა იმაში, რომ დღეს ათვისება არ არის, ეს არ არის სწორი ინფორმაცია, ათვისება არის, მაგრამ უბრალოდ სამ სხვადასხვა ფაზაში. ერთი უკვე შესრულებული და გადახდილი, მეორე მუშაობის პროცესში არსებული ტენდერები და მესამე გამარჯვებული გამოვლენილი ფირმები, მაგრამ მომთანას არ არის გაფორმებული ხელშეკრულება და ფორმდება უახლოეს დღეებში. ქალაქის მთავარ ფინანსურ დოკუმენტთან დაკავშირებით ამ ეტაპზე მძიმე მდგომარეობაა, მაგრამ წლის ბოლოსთვის ქუთაისის ბიუჯეტი იქნება ისეთი, როგორიც დაიგეგმა, აცხადებს ვიცე-მერი ფინანსურ საკითხებში გიორგი შარაბიძე. პრობლემატური საკითხი, როგორც 1 თვის უკან იყო, 2 თვის უკან იყო, ჯერჯერობით წელდება, მაგრამ ჩვენი მოსვლა, ვალდებულება იმითო ავიღე აქ სამსახურისათვის, რომ ეს ბიუჯეტი შევასრულოთ, გავაკეთოთ ის, რომ არ დარჩეს
შესრულების გარეშე მათ ბიუჯეტში არსებული გათვალისწინებული სამუშაოები არის. Მაგრამ ეს ყველაფერი როგორც მოგახსენეთ არის პროგნოზი და იმის ვიტყვით რომ წლის ბოლოსთვის ქუთაისის ბიუჯეტი იქნება ისეთი როგორც თავიდანვე დაიგეგმა. დღეს მდგომარეობით არის ძიმე მდგომარეობა, ცუდი მდგომარეობა, მაგრამ ეს იმას ანიშნავს რომ წლის ბოლომდე ასე იქნება. Იმ შემთხვევაში თუ ადგილობრივი ხელისუფლება ტრანსფერს წლის ბოლომდე ვერ აითვისებს, დარჩენილი თანხები 2014 წლის ბიუჯეტში აისახება. ფრანგული ინსტიტუტის წარმომადგენლებმა დღეს აკაკიწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს საფრანგეთის განათლების სისტემის თავისებურებები გააცნო. ქართველ ახალგაზრდებს პროექტის ფარგლებში საშუალება აქვთ საფრანგეთში სასწავლებლად გაემგზავრონ, ასევე მოიპოვონ საფრანგეთის მთავრობის სტიპენდიები. საფრანგეთის უმაღლესი სასწავლებლის სისტემა მრავალფეროვანი საგანმანათლებლო პროგრამებით გამოირჩევა. ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ ვარ და ვისაუბრებ ბავშვებს საფრანგეთში გამგზავრებისა და სწავლის მიღების განათლების მიღების შესაძლებლობებზე ფრანგულ უნივერსიტეტებში. ვისაუბრეთ წერის პროცედურებზე და ასევე სტიპენდიის მოპოვების შესაძლებლობებზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ იაქტიურონ და შემოიტანონ საბუთები საფრანგეთის მთავრობის სტიპენდიებზე. კონკურსი გამოცხადდება დეკემბრის შუა რიცხვებში და აუდიტორიიდან იყო დიდი დაინტერესება, რამაც ძალიან გამახარა. ეს შეუწყობს ხელს იმას, კიდევ ერთი ნაბიჯი ევროპისაკენ, ჩვენ უნივერსიტეტს გაფორმებული აქვს ხელშეკრულება საფრანგეთის რამდენიმე უნივერსიტეტთან და ამ მომენტში აი ამ სემესტრიდან ჩვენი ერთი სტუდენტი უკვე წავიდა გაცვლითი პროგრამიდან სწავლობს ვერსალის უნივერსიტეტში საფრანგეთში. ზაფხულის პერიოდში 15-მდე სტუდენტი იყო ინის სწავლების მიზნით ნიცაში წასული. ქუთაისის აკაკიწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ზედარგოლის მენეჯერებისთვის ტრენინგი გაიმართა, რომლის მიზანია სტრატეგიული მიმართულებების ჩამოყალიბება და სამომავლო პერსპექტივების დასახვა 2014-დან 2020-მდე. ტრენინგი აგვისტოს თვეში დაიწყო და ეტაპობრივად ხორციელდებოდა. შემაჯამებელი შეხვედრები აკაკიწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში შექმნილი არის სტრატეგიული უნივერსიტეტის სტრატეგიული გეგმის მონახაზი. დღესპირულად ხდება ახლა თქვა მუშა ჯგუფთან შეხვედრა და მის საბოლოო სახელმწიფო პრეზენტირება. დაიწყება ახლა სტუდენტებს შორის მისი განხილვა მასმედია და NGO-ებთან შეხვედრებით აუცილებლად ჩავაყენებს საქმის უნივერსიტეტ რაზე იგივე რასაპირებს მართველობის ართო ადგილობრივ მართველობას შეხვდა აი იქნება განხილვები აკადემიურ პერსონალს თანაც მოხდება ამის განხილვა ფაკულტეტების დონეზე და იქნება ერთობლივი შეხვედრებიც იქნება და მხოლოდ ამ განხილვების აზრების ურთიერთგაზიარების შეჯერების საფუძველზე მოხდება შემდეგ აღნიშნული დოკუმენტის დამტკიცება. ტრენინგი ჩატარდა ორი მიმართულებით, სტრატეგიული დაგეგმის და სამოქმედო გეგმის შემუშავების მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია ეს უნივერსიტეტისთვის, იმიტომ რომ მოხდა უნივერსიტეტის მისიის, ხედვის, სტრატეგიული პრიორიტეტების, შედეგების გამოკვეთა.